ამგვარად შეიძლება ითქვას, რომ კოლექტივიზაციის განხორციელების პირველივე წლებში გარდაუვალი შეიქმნა ის კონფლიქტი, რომელიც წარმოიქმნა სახელმწიფო პოლიტიკასა და სოფლად მაცხოვრებელ საზოგადოებას შორის, განსაკუთრებით იმ ჯგუფებს შორის, რომლებიც ხასიათდებოდნენ გარკვეული აქტივობით და უნარით სოფლად შეექმნათ სიმდიდრე და დოვლათი. ბუნებრივია, ასეთ ვითარებაში ტრადიციულად საბჭოთა სახელმწიფო მისი პოლიტიკური ელიტა ყოველთვის აი ამგვარ წინააღმდეგობებს სისხლში აღშობდა და სისასტიკით ცდილობდა მის დათრგუნვას და დასრულებას. თუმცა აღსანიშნავია, რომ პოლიტიკურ ელიტაში აი ამ პროცესთან მიმართებით არ იყო ერთგვაროვანი დამოკიდებულება. კერძოდ უკვე აი ამ პერიოდისათვის, როდესაც გამძაფრდა კოლექტივიზაციის კომპანიასთან დაკავშირებული ქმედებები და უკუქმედებები უკვე ძალზედ ასე ვთქვათ, დამღუპველი იყო საზოგადოებისათვის. აი ამ პერიოდში მოხდა აზრთა სხვადასხვაობის დაფიქსირება კომუნისტური პარტიის პოლიტბიუროში. კერძოდ ჩამოყალიბდა ორი ჯგუფი, რომელსაც გააჩნდა ერთმანეთისაკენ განსხვავებული ხედვა, თუ როგორ უნდა წარმართულიყო, გაგრძელებულიყო ეს პროცესი და აი ამ კონფლიქტური ვითარებიდან საერთოდ როგორი გამოსავალი იქნებოდა უმჯობესი სახელმწიფო შემდგომი განვითარებისათვის. ნუ ერთი ჯგუფი ის გახლდათ, ეგრეთ წოდებული ბუხარინის ჯგუფი, რომელიც შედგებოდა ბუხარინი, რიკოვი, ტომსკისაგან და მათ გააჩნდათ კონკრეტული შეხედულებები იმის თაობაზე, რომ კოლექტივიზაცია და გლეხური მეურნეობების კოლმეურნეობებში ძალით გაერთიანება ალბათ უნდა შერბულებულიყო ეს პროცესი, მეტად ლიბერალურ შედარებით ლიბერალური ხასიათი შეეძინა და მთლიანობაში სტრატეგია დაყნობოდა თანდათანობითი კოლექტივიზაციის იდეას. ანუ დროში ეს ცოტა შესაძლებელია გაწელილიყო, მაგრამ საფუძვლად არ დაედებოდა ღრმა კონფლიქტი თვითონ საზოგადოების შიგნით და კერძოდ საზოგადოების ერთ ნაწილსა და პოლიტიკურ ელიტას შორის. შესაბამისად, აი ამ ჯგუფის ხედვა გახდა თიმგვარი, რაც უფრო მისასადაგებელი იყო ერთ მხრივ სოფლის მეურნეობისა და მეორე მხრივ ინდუსტრიალიზაციის პროცესების ბუნებრივია სინქრონულ განვითარებაში, მაგრამ თანდათანობით და ესეთი ურთიერთ შემავსებელი პროცესების განვითარებით, ყოველგვარი განსაკუთრებული კატაკლიზმების გამორიცხვით. პოლიტბიუროში არსებობდა მეორე ჯგუფი, მეორე შეხედულება, რომელსაც ხელმძღვანელობდა სტალინი. კერძოდ ეს ჯგუფი, რომლის გამოკვეთილი წევრები გახდნენ სტალინთან ერთად კაგანოვიჩი და მოლოტოვი, ისინი გახდნენ მომხრე სწრაფი ქმედებებისა და შესაბამისად ძალადობრივი განვითარებისა აი ამ მოვლენებთან მიმართებით. კერძოდ, უმთავრესი მოთხოვნა, რაც მოდიოდა აი ამ ჯგუფის შეხედულებებიდან, ეს გახლდათ, რაც შეიძლება სწრაფი ინდუსტრიალიზაცია ქვეყანაში გამომდინარე იქიდან, რომ გარემომცველ სამყაროდან ისინი აღიქვავდნენ ბევრ შემაშფოთებელ და შესაძლო ხიფათებს. კერძოდ, მოელოდნენ ახალ ინტერვენციას საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ, ამდენად ისინი თვლიდნენ, რომ აუცილებელი იყო, რაც შეიძლება სწრაფად სამრეწველო ბაზა ჩამოყალიბებულიყო და ქვეყანას თავდაცვით უნარიანობა გაეძლიერებინა. ნუ აი ამ ორ ძირითად მოსაზრებას შორის მიდიოდა კამათი პოლიტბიუროში. საბოლოო ჯამში სტალინის და მისი ჯგუფის ხედვებმა იმარჯვა და იგნორირებული იქნა შეთავაზება, რომელიც მოდიოდა მეორე ჯგუფისგან.
საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ეს მეორე ჯგუფი უკვე თანდათანობით გამიჯნული იქნა პოლიტიკური ძალაუფლებისაგან და პოლიტიკური პროცესებისაგან. საუბარია ბუხარინზე, რიკოსსა და ტომსკზე და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დასრულდა მათი ფიზიკური განადგურებით. ამისათვის სტალინს მოუწია თავისი შეხედულებების საზოგადოების წინაშე ჩამოყალიბება და გამოქვეყნება სტატიისა, სადაც აღწერილი იქნა ეგრეთ წოდებული გადახრები, ანუ კოლონისტური მოძრაობები აი ძირითად კოლექტივიზაციის ხაზისაგან. მოკლედ ეს ისტორია დასრულდა პირველი ჯგუფის განადგურებით და ამიერიდან შეიძლება ითქვას, რომ უკვე ფართო გზა იყო გახსნილი კოლექტივიზაციის საბოლოოდ ჩასატარებლად იმ სულისკვეთებით, რაც უკავშირდებოდა ძალადობას და საზოგადოების ძალად გარდაქმნის პროცესებს სოფლად. შესაბამისად, თანდათანობით უკვე ძალაში შევიდა ის იძულების ფორმები, რამაც სოფლად საფუძველი დაუდო გაკულაკების სისხლიან პროცესს, ძალზედ მკივნეულ პროცესს, რამაც საბოლოოდ დიდი დარტყმა მიაყენა სოფლად საზოგადოების მარგქმედებას და ეფექტურობას. არა მხოლოდ 30-იან წლებში, არამედ შეიძლება ითქვას, რომ საბჭოთა კავშირის არსებობის მთლიანი ისტორიის მთლიან მანძილზე. და თუ რატომ ამას ჩვენ შემდგომ სლაიდებში განვიხილავთ. შესაბამისად, უკვე წინა პლანზე წამოვიდა კულაკების, როგორც მოწინააღმდეგე და მტერი პოლიტიკური კლასის კონცეფცია და დაიწყო პირდაპირი დაწოლა მათი გასანადგურებლად. კონკრეტულად რა იყო აი ამ კონცეფციის საფუძველი, რას წარმოადგენდა რუსეთში ეგრეთ წოდებული კულაკი, რა იყო საზოგადოებრივი ხედვა მათთან დაკავშირებით თუ მათ წინააღმდეგ. აღსანიშნავია, რომ იდეოლოგია, მასობრივი იდეოლოგია ბოლშევიკური მუშაობდა იმაზე თავისთავად, რომ ძირფესვიანად აღმოიფხვრა საკუთრების ფორმები და საკუთრების იდეოლოგია მთლიანად საბჭოთა საზოგადოებაში, რაც თავისთავად ასევე გულისხმობდა ანალოგიურ ქმედებს სოფლად. შესაბამისად, ამ იდეოლოგიური დოქტრინების საფუძველზე ადამიანები, რომლებიც ხასიათდებოდნენ თავიანთი სოციალური წარმატებული მდგომარეობით, წარმატებული ეკონომიკური აქტივობით, ვისაც გააჩნდა დანაზოგი, აკონტროლებდა აქტივებს სოფლად და ქმნიდა აი ამ დოვლაც, ეს ადამიანები უკვე მიზანში იქნენ ამოღებული და იდეოლოგიურად დახასიათებული, როგორც ანტისაზოგადოებრივი ელემენტები, წურბელები, ვინც სხვისი შრომით მდიდრდებოდა. ანუ ჩამორჩენილ რუსეთში ჯერ კიდევ მძლავრობდა ხედვები იმის თაობაზე, რომ მხოლოდ და მხოლოდ ინდივიდუალური მძიმე ფიზიკური შრომით იყო შესაძლებელი პატიოსანი გზით ფულის შოვნა. სხვა შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ სხვისი შრომით გამდიდრების ხარჯზე, რაც აი ამ ფართო გაუნათლებელი მასების თვალში არ იყო აღიარებული, ასე ვთქვათ, მისაღებ და წესიერ საქციელად. შესაბამისად, ის ადამიანები, ჯგუფები, ვინც მდიდრდებოდნენ აი ამ შრომის გადანაწილებით და შრომის პროცესების ესეთი გერგილიანი მართვით, და ის საფუძველზეც ქმნიდნენ დოლარს, ერთხელ მხოლოდ თვითონ მდიდრდებოდნენ, აი ეს ადამიანები უკვე ფაქტიურად კლასობრივ ტრებად იქნენ გამოცხადებული და დაიწყო მათზე პირდაპირი შეტევის კომპანია, რაშიც საბჭოთა პოლიტიკურ ელიტას ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდა და ბუნებრივია საბოლოო ჯამში არ გაუჭირდა მას აი ამ სოფლად აქტიური ფენის
ლიკვიდაცია. კერძოდ, უკვე 30-იან წლების დასაწყისში, როგორც კი ამ კონფლიქტმა მიაღწია განსაკუთრებულ ზვარს, მოხდა ეგრეთ წოდებული გაკულაკება ამ აქტიური ფენის და მათი რიცხვი უკვე დაახლოებით აჭარბებდა 300,000-ს. ანუ 300,000 გლეხური, პროდუქტიული გლეხური და წარმატებული გლეხური მეურნეობა ფაქტურად განადგურებული იქნა. განადგურების ტექნოლოგია იყო შემდეგნაირი. ხდებოდა კლასიფიცირება აი ამ ჯგუფებისა, დიდარი გლეხობისა, მათი ოჯახებისა სამ ძირითად კატეგორიად. პირველ კატეგორიაში გადიოდნენ ის ადამიანები, ვინც ღია კონფრონტაციაში შედიოდა პოლიტიკურ სისტემასთან და ეგრეთ წოდებულ კონტრრევოლუციურ ჯგუფებს წარმოადგენდნენ, მათ აპატიმრებდნენ, ადგილებზე ხვრეტდნენ, ანადგურებდნენ, ან უკეთეს შემთხვევაში აგზავნიდნენ ახალ, ასე ვთქვათ, დაწყებულ გულაგის სისტემაში, შრომით ბანაკებში, სპეციალურ შრომით ბანაკებში. მეორე კატეგორია ეს იყო მიჩნეული ნაკლებსახიფათოდ, ანუ ჯგუფები, რომლებიც პირდაპირ კონფრონტაციაში არ შედიოდნენ პოლიტიკურ სისტემასთან, მაგრამ თავის მხრივ იკვებებოდნენ აი ამ მავნე, ეგრეთ წოდებული ბჭალებში, მავნე იდეოლოგიით და განეკუთვნებოდნენ ექსპლუატატორთა კლასს. შესაბამისად, ხდებოდა მათი იზოლირება საზოგადოებისაგან და მათი გასახლება მთლიანად ოჯახებთან ერთად სხვაგან, ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში საცხოვრებლად და არა ესეთი სპეციალური აკვეთის რეჟიმებში, რა თქმა უნდა. და მესამე ჯგუფი ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ყველაზე ნაკლებ სახიფათო იმდროინდელი ბოლშევიკური პოლიტიკური რეჟიმისთვის, რომელთაც თავიანთი ტრადიციული განსახლების ადგილებიდან ყრიდნენ, მაგრამ ასახლებდნენ აი ამ გეოგრაფიული არეალის პერიფერიებზე. ანუ მეტნაკლებად მაინც თავისთვის ნაცნობ რეგიონებში. ახლა ჩვენ ვხედავთ მხატვრულ აღწერას აი ამ ტკივნეული პროცესებისა, სისხლიანი პროცესებისა სოფლად, რომელსაც საფუძვლად ედო სრული 100%-იანი განადგურება წარმოებელი ეფექტური ჯგუფებისა, რომლებიც იდეაში უშვებდნენ აზრს იმის თაობაზე, რომ ეს პოლიტიკური სისტემა არ წარმოადგენდა საუკეთესო ნიმუშს და რომ ის ჯანსაღ, კერძო ინტერესზე დაფუძნებულ ადამიანურ ქმედებას, ასე ვთქვათ, არ ცნობდა. აი ხედავთ თუ როგორ მიმდინარეობს, როგორია კულაკის ოჯახის გასახლება, როცა მას მთლიანად მთელ ოჯახთან ერთად ეს შეიარაღებული, ეგრეთ წოდებული ძალოვანი ჯგუფები, გპუ-ს წარმომადგენლები თავისი ტრადიციული სახლობის ადგილიდან ასახლებენ სხვაგან. ამ პროცესებში ბუნებრივია უფლებამოსილებების მაღალი ხარისხი ჰქონდათ მინიჭებული ადგილობრივ აქტივისტებს, რომლებიც ძალადობრივად ანხორციელებდნენ სოფლად ამ პროცესებს და მათ შესაძლებლობა ჰქონდათ ნებისმიერი ქმედება განეხორციელებინათ იმისათვის, რათა სოფლად აი ეს ლანდშაფტი, ასე ვთქვათ, სოციალური შეეცვალათ და საჭიროების შემთხვევაში უკიდურეს ზომებსაც მიმართავდნენ. აქ ჩვენ ვხედავთ ორიგინალში აი ამ ტექსტს განცხადებას იმისა, თუ როგორ მიმართა ერთ-ერთმა აქტივისტმა გვარად არისტომა სოფლად გლეხების კრებას, როდესაც იგი დელეკატურად უხსნის მათ თუ რის უფლებამოსილება გააჩნია და სურვილი იმ შემთხვევაში, თუ კი სრულად არ იქნება შესრულებული მისი რეკომენდაციები და მისი ბრძანებები აი ამ კოლექტივიზაციის პროცესში. ნუ გასაგებია, რომ აი ამ გვარი დამოკიდებულებების შედეგად თანდათანობით კოლექტივიზაციის პროცესი უფრო და უფრო სისხლიანი ხდებოდა და ტრაგედიების მომტანი
ასიათასობით და მილიონი ოჯახებისათვის. კულაკების ოჯახები, როგორც თქვით, ადგილზე ხდებოდა მათი დაპატიმრება, ჩამორთმევა ქონების სრულად. შემდგომ ეს ქონება იყიდებოდა, შეიძლება ითქვას, აპიკებად და თვითონ ეს პოლიტიკური და პარტიული აქტივისტები იძენდნენ ამას სახს, კარმი დამოებს. თუმცა აი ოჯახებისათვის, ვისაც ეს ყველა უფლება და ღირსება ჩამოერთვა, ეს ბუნებრივია იყო უდიდესი ტრაგედია. ჩვენ სლაიდზე წარმოდგენილი გვაქვს ერთ-ერთი ტრაგიკული ისტორია ახალგაზრდა ოჯახისა, რომელიც გაკულაკებული იქნა, გადასახლებული სადღაც შორს ნარიმის მხარეში და ვიდრე პრაქტიკულად ისინი ჩააღწევდნენ თავისი საცხოვრებელი ადგილიდან აი ამ გადასახლების რეგიონს, ოჯახმა, ახალგაზრდა ოჯახმა დაკარგა ორი შვილი. და ესეთი ტრაგიკული გულისმომკვლელი, ასე ვთქვათ, ოპერაციების ფონზე ხორცელდებოდა ეს ფართო პოლიტიკური ღონისძიება, რასაც საბოლოო ჯამში უკვე მოყვა, როგორც თქვით, ძალადობრივი და ძალადობრივი თუ თანდათან უკვე ნებაყოფილობითი გაერთიანება გლეხური მეურნეობებისა კოლექტივებში, ვინაიდან სხვა გამოსავალი უკვე ფაქტია, რომ აღარ არსებობდა, გლეხებს არ შეეძლოთ ისეთი ეფექტური წინააღმდეგობების გაწევა, როგორც ეს იყო 20-იანი წლების დასაწყისში. მათი რესურსები შეზღუდული იყო, ისინი რეპრესირებულნი იყვნენ რამოდენიმეჯერ და ბუნებრივია თანდათანობით აი ამ პროცესმა უკუქცევის, ასე ვთქვათ, ძალა დაკარგა და კოლექტივიზაცია, გარდაუვალი პროცესი შეიქმნა. ჩვენ ხედავთ სლაიდზე, თუ როგორი, ასე ვთქვათ, პროცედურების საფუძველზე ხდებოდა კოლექტივში მიღება აი ახალი წევრებისა და ახალი გლეხური მეურნეობებისა.